მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ზღვარი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია დამოკიდებულების სპეციალისტი, ადიქტოლოგი ბატონი ლევან მათითაშვილი. მოგესალმებით, გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ჩემთვის ეს ძალიან საინტერესო თემაა და მნიშვნელოვანი და არა მარტო ჩემთვის, მე მგონი, იმიტომ რომ ზოგადად როგორც ითვლება, ადამიანს აქვს მოთხოვნილება მონობის. ძალიან უცნაურ რაღაცას ვამბობ, მაგრამ ადამიანს აქვს ძალიან ღრმად ჩაფლული ეს მოთხოვნილება იყოს ვინმეზე ან რამაზე დამოკიდებული. ამას აქვს რელიგიური ახსნაც, ამას აქვს ფსიქოლოგიური ახსნაც. რა თქმა უნდა, ჩვენ ხშირად საუბრობთ თავისუფლებაზე, განთავისუფლებაზე. ახლა ეს კიდევ ისეთი თემაა, ვინ რას გულისხმობს აქ, ალბათ უნდა იმან დააზუსტოს, მაგრამ ის რომ ბოლომდე დამოუკიდებლობა, იმიტომ ჩვენ სამყაროში ვცხოვრობთ, არ არსებობს. ჩვენ მუდმივად ვართ კონტაქტში, მუდმივად ვართ ცვლილებებში, გავლენის სფეროებში. ეს გავლენების ქვეშ ვიმყოფებით და ხშირ შემთხვევაში ის რაც ჩემი აზრი მგონია, საერთოდ არ არის ჩემი აზრი, საერთოდ ჩამოწოდებული. უფრო მეტიც, ჩემ თავზე წარმოდგენებიც კი რომ გონია რომ ეს აი მე ესეთი ვარ, ესეც კი ჩამიტვირთეს თავის დროზე პროგრამულად. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით, თქვენ მძანდებით ადიქტოლოგი, დამოკიდებულების სპეციალისტი და მიჯაჭულობაზე გაქვთ რაღაც ალბათ თქვენი პიროვნული გამოცდილებაც თვითონ თქვენ და საქმიანობისაც. რა არის მიჯაჭულობა? მოდით დავიწყოთ აქედან. დიდი მადლობა. მოდით ასე დავიწყებ. მიჯაჭულობა არის დაავადება დამოკიდებულების ერთ-ერთი სიმპტომი. ეხლა უფრო ცხადი რო იყოს, განმარტა, უფრო ჩავშილი შევეცდები. მე ბუნებრივია ვეყნობი მსოფლიო ლიტერატურას, შესაბამისად პრაქტიკულ გამოცდილებას, იმიტომ რომ აქვე გავაჟღერებ, ეს დაავადება, როგორც დამოკიდებულება, როგორც დაავადება ჩემში არსებობს. ლიტერატურა გვეუბნება, რომ ეს დაავადება შემოსული არის 0-დან 7 წლის ასაკში და წარმოშობის ფაქტორები არის 40-დან 60%-მდე დაახლოებით გენეტიკური მხარე და დანარჩენი სოციალური ფაქტორები. როგორიც არის აღზრდა, სტერეოტიპები, ტრადიციები და ასე შემდეგ. ესე იგი, ლიტერატურა გვეუბნება, რომ ადამიანის შემოსვლისთანავე ამ სამყაროში თუ მას ეს მოცემულობა გააჩნია, ის ცხოვრების მანძილზე რაზე მიეჯაჭვება და რა პერიოდში არის უცნობი. მაგრამ ეს მიჯაჭულობა ახლა ჩვენ საზოგადოებაში უფრო ნათლად ჟღერს და უფრო ხაზგასმით ჩანს, რომ აი მიჯაჭულობა არის თითქოს პრობლემა, მხოლოდ და მხოლოდ მიჯაჭულობა. გამეორდები და ვიტყვი, რომ მიჯაჭულობა ერთ-ერთი სიმპტომია ამ დაავადების. ეს დაავადება მიჩნეული არის სულიერ დაავადებად. ამას ამბობს დაახლოებით 1930-40-იან წლებში კარლ გუსტავ იუნგი, ფსიქოანალიტიკოსი. უშუალოდ თვითონ ყავდა პაციენტი, რომელთანაც მუშაობდა წელიწადი და ორი თვის განმავლობაში. იყო ალკოდამოკიდებული, ალკონარკოდამოკიდებული და წელიწადი და ორი თვის შემდგომ ეს ადამიანი, პაციენტი გაუჩინარდა. ნუ რომ მოიძიეს, მოხმარებაში შევიდა. Ну, ოჯახმა მოიკითხა, რასთან ჰქონდათ საქმე, რატო ეს წელიწადი და ორი თვე თვითონ თვით იუნგს არ შეეძლო ამასთან გამკლავება. იუნგმა თქვა, დააფიქსირა, რომ ეს არ არის ფსიქიკა, ეს არის სულიერი ნაწილი. შესაბამისად, დაავადება მიჩნეული არის უკვე მაგ პერიოდიდან, როგორც სულიერი დაავადება. შესაბამისად, იუნგის სიტყვებია, ესეც ვციტირებ, სულიერ დაავადებას ჭირდება სულიერი გამოჯანმრთელების გზა. ახლა მეთოდოლოგია, რითიც მეც უშუალოდ ვიყენებ, არის გარკვეული სხვადასხვა სულიერი პროგრამები, მათ შორის არის 12 ნაბიჯი, რომელიც შექმნილი არის აი მაგ პერიოდიდან ამერიკაში 1928 წლიდან და დღემდე მუშაობს. ეს არის სულიერი პროგრამა და უფრო დაკონკრეტდები, რას გულისხმობთ ამ სულიერებაში. სულიერებას განვიხილავთ როგორც მორალს, სინდის, ცნობიერებას, ინტუიციას. მოგეხსენებათ, ეს არის უხილავი სულიერი ნაწილი ადამიანში, ხელის მოკიდება არ ხდება და აქედან გამომდინარე ადამიანები არ ძვაღიარებთ, რომ არსებობს სულიერი ნაწილი.
ადამიანი ჩვენ ვიძახით რომ შედგება 4 კომპონენტისგან, ეს არის ბიო, როგორც ფიზიკური სხეული, ფსიქო ამ შემთხვევაში ტვინი, როგორც მატერიალური ორგანო, სოციო, სოციუმი, ანუ ადამიანის გარეთ რაც ხდება, საზოგადოება იქნება, ოჯახი იქნება, საქმიანობა თუ იქნება თუ ასე შემდეგ და სულიერი ასპექტი, სულიერი ნაწილი. დაავადება, რახან ვამბობთ, რომ არის სულიერ ნაწილში შემოსული, ხა იდენტობა რომ მოვახდინოთ პირობითად მანქანასთან, მანქანას თუ 4 საბურავიდან ერთ საბურავი აქვს ჩაშვებული და არ უმუშავებს, გარკვეულწილად დანარჩენ 3 საბურავზეც აესახება ზიანი. ეს დაავადება პროგრესირებს აქედან გამომდინარე, ამიტომ ამაზე ეს გულისხმობ, რომ ეს ზიანი მატულობს 4-ვე ასპექტში, ბიოფსიქოსოციო და სულიერ 4-ვე ასპექტში. და შეგვიძლია განმარტოთ უშუალოდ რა სიმპტომები გააჩნია ანუ ამ ზიანს. ფიზიკური სხეული რო ავიღო, ნელ-ნელა ამის რაციონი ირღვევა, ძილის ესთეტიკა ირღვევა, ადამიანის ზარმაცდება სხეულებრივად, ანიმატებს წონაში, ანიკლებს. ფსიქონაწილში დამოკიდებულ ადამიანს ერთი და იგივე მოვლენის მიმართ შეიძლება ერთ წუთში შეეცვალოს, რა ვიცი, ძალიან 1000-ჯერ აზრი. დამოკიდებული ადამიანი არის ჰიპერმგრძნობიარე ადამიანი, ანუ ეს იმას გულისხმობს, რომ ადვილად შემოდის მასში წმენები, ბრაზები, მას დარღვეული აქვს ეგრეთ წოდებული პიროვნული საზღვრები, ანუ ფსიქოემოციური საზღვრები, ფიზიკური საზღვრებიც კი. ეს რას ნიშნავს, რომ ადვილად ექცევა გავლენის ქვეშ სხვა ადამიანების, ან თვითონ ცდილობს, რომ სხვა ადამიანები მოაქციონ მისი გავლენის ქვეშ. მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის დესტრუქციული მოქმედების, დესტრუქციული აზრის შეგრძნებების მქონე პიროვნება. აქვე გავაჟღერებ, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ასეთი ადამიანის დადანაშაულება, რამე თუ განვიხილავ მიჯაჭვულობას, როგორც დაავადების ერთ-ერთ სიმპტომს. აქედან გამომდინარე, ნებისყოფაც არაფერ შუაში არ არის ამ ადამიანის. და აქ შედის საზოგადოება, განსაკუთრებით ოჯახის წევრები ძალიან დიდ შეცდომაში, რომ აბრალებენ, ადარებენ ადამიანებს, სხვა ადამიანებს, რომ აი იმან თუ შეძლო პირობით და ჩემმა მეგობარმა, შენ რატომ არ შეგიძლია. ეხა პარალელი რო გავავლოთ სხვა დაავადებებთან, ხო, ანუ აზრათაც არ მოგვივა ჩვენ ვთქვათ ოჯახის წევრებს, თუ დამოკიდებული ადამიანი ჩვენს ოჯახშია, სხვა ადამიან პირობითად მე თვითონ ვადარებ ხოლმე დიაბეტთან ამ დაავადებას. რო თუ პირობითად დიაბეტი რა აქვს ადამიანს, ანუ მე როგორც ოჯახის წევრს არ გამიჩნდება აზრი, რომ შენი ბრალია, რომ დიაბეტი გაქვს და შენ ნებისყოფა არ გაქვს, რომ დიაბეტი გაქვს, ხო? პირიქით, სიყვარული და თანადგომით არის საჭირო, რომ მიუდგეთ ასეთ ადამიანს და ჩავაყენოთ საქმის კურსში. მაგრამ აქაც ახლა ქალბატონ მარინა იჭრება ერთი ესეთი წინაღობა, რომ დამოკიდებულ ადამიანს მოგეხსენებათ, ყველაფრის მიმართ ბავშვობიდანვე აქვს პროტესტი. ეს არც მისი მშობლების ბრალი არ არის, არც გარემოცვის ბრალი არ არის, ეს არის დაავადება და არის პროტესტის დაავადება ერთგვარი. ანუ იმისი გონება არის ერთგვარი დაბინდული მდგომარეობა და გარედან შემოსული ინფორმაცია მასში არ შედის სათანადოდ. აქედან გამომდინარე, რატომ მუშაობს ეს პრაქტიკული ხაზი ამ სფეროში, იმიტომ რომ მეც გავაჟღერებ, რომ ჩემშიც არის ეს დაავადება. ეს რამოდენიმე წლის წინ მე თვითონ გამოვედი ღია სივრცეში და ხმამაღლა ვთქვი, რომ მე ვარ დამოკიდებული ადამიანი. მაგრამ აქვე ვიტყვი, რომ ეს სისუსტეზე არ მეტყველებს, რამე თუ პირიქით უდგები ამას, ყველაფრის მიმართ ვთქვათ ბრძოლიდან გამოსვლა გარკვეული სტრატეგია და ამან შეიძლება პირიქით უკუ ძალიან დიდი სიძლიერეც გამოიწვიოს, რაც მე თვითონ ვარ ამისი მოწმეც და მე თვითონ გავიარე ეს ყველაფერი ჩემ ცხოვრებაზე. მსოფლიო პრაქტიკაში ნაჩვენებია, რომ მხოლოდ და მხოლოდ, მე არ ვიტყვი ესე მხოლოდ და მხოლოდ ცალსახად, მაგრამ
მუშაობს მხოლოდ ის გამოცდილება ამ დაავადებასთან პრაქტიკული თვალსაზრისით, ვისაც ეს გადატანილი აქვს, მას შეუძლია გაუგოს მხოლოდ დამოკიდებულ ადამიანს, იმიტომ რომ ეს არის შეგრძნებების და ემოციების დაავადება. რამე თუ ვამბობ, რომ ეს არის ესეთი ადამიანი არის ჰიპერმგრძნობიარე ადამიანი, ის ხვდება ყველაფერს გარე სამყაროში, ვინ ელაპარაკება გულახდილად და ვინ არის გადამრჩენლის როლში და უნდა რომ უბრალოდ გადაარჩინოს. ამიტომ ეს მუშაობს მე ჩემ კლიენტებთან რომ მუშაობ, აუცილებლად გულახდილად ველაპარაკები, სიყვარულით ველაპარაკები, რამე თუ მისმა ქვეცნობიერმა თუ ჩაიჭირა, რომ მე არა გულახდილ ერთ სიტყვას მაინც უჟღერებ, ჩვენ შორის დობა დაიკარგება. რამე თუ დობაც არ გააჩნია დამოკიდებულ ადამიანს, ის რომ შემოდის ამ სამყაროში, ხელს აწერს, ესე ვთქვათ, სამყაროსთან უნდობლობაზე და ფარული თვითლიკვიდაციის რეჟიმში არის მიმართული, ეს სისტემა ასე მუშაობს და ეს ვახსენე მე საუბრის დასაწყისში, რომ ეს არის პროგრესირებადი დაავადება და ნეგატიურისკენ ეს პროგრესირებს, ანუ ისე სულიერ ნაწილში და განმარტა უფრო ეს სულიერ ნაწილი ადამიანს რაში ჭირდება პირობითად, რომ კონდეს ძლიერი. იგივე თქვა თუ ღმერთს შემოვიყან საუბარში, ღმერთთან კავშირი სულიერი ნაწილიდან ხდება, ხო? სიყვარული სულიერი ნაწილიდან. დამოკიდებულ ადამიანს სიყვარული არ გააჩნია, რამე თუ ის სულიერ ტკივილში იმყოფება. მოგეხსენებათ, ფიზიკურ სხეულზე ხელი როცა აქვს ადამიანს მოტეხილი, მას არავინ არ უყვარს, ვერ უყვარს. შესაბამისად ბედნიერიც ვერ არის ტკივილშია, ხო? და გონება მაგდროს ეგრეთ წოდებულ გვირაბულ ხედვაში შედის და ის მიზანმიმართულად მიდის რაიმე ტკივილ გამაყუჩებელი რომ მიიღოს, რომ ფიზიკური ტკივილი გაიყუჩოს. ანალოგიური ტკივილი გააჩნია სულიერ ნაწილს, მაგრამ ეს რახან უხილავია, აქედან გამომდინარე ადამიანი ვერ ხვდება. ის განიცდის ერთგვარ შფოთს, განგას, ანუ სიცარიელეს, ეგ გუმტერდის მიდამოში. დამოკიდებულმა ადამიანმა არ იცის როგორ განკარგოს თავისუფალი დრო. აქედან გამომდინარე თავისუფალი დრო როცა ეძლევა მას, ის ამ ტკივილში რჩება და შესაბამისად ეს ტკივილი, ანუ ეს ინსტინქტი, გადარჩენის ინსტინქტი ამისამართებს გონებასთან და გონება თავაზობს აპრობირებულ გზებს. აქ უმართავობა შემოდის უკვე ის უძლური ამასთან გამკლავებით, რამე თუ ლიტერატურას და პრაქტიკას გვეუბნება, რომ ადამიანს, რომელმა გონებამაც შეუქმნა პრობლემა, ის გონება მაგ პრობლემას ვერ მოუგვარებს. ეინშტეინის სიტყვებია. აქედან გამომდინარე, სხვა სიმპტომები ამ დაავადების, როგორიც არის ამპარტავნება, ეგოცენტრიზმი, ის არ აძლევს საშუალებას ადამიანს, რომ დახმარება მოითხოვოს გარედან. ის იზოლებული ხდება, რომ საკუთარი ძალებით ცდილობს, რომ თავი დააღწიოს ამ ყველაფრიდან, მაგრამ გამორიცხულია, რომ დააღწიოს. არსებობს სხვადასხვა მეთოდები, შეიძლება მიმართოს, მაგრამ მე როგორც სპეციალისტი, ჩემ პრაქტიკაში არ მქონია, ლიტერატურაში არ შემხვედრია. ეს არის ილუზია სუფთაწყლის, ის ძებძიებაშია ჩანაცვლების მექანიზმით, პირობითად თუ ნარკოტიკს მოიხმარდა, ნარკოტიკის მოხმარება შეაჩეროს, ეს შეჩერება მოუწევს მას იზოლებითი შეჩერების ფორმით და აუცილებლად ჩანაცვლებით რაღაც მექანიზმს მოძებნის. ეს შეიძლება იყოს ბევრი მექანიზმი, სხვადასხვა მიჯაჭვულობები. ძალიან დიდი მადლობა ლევან, რაღაცა ძალიან ადამიანური კუთხით შემოატრიალეთ და ძალიან რაღაცა იგრძნობა გულწრფელობა და გამოცდილება, რა ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა. ამის მოსმენა. ზოგადად ცნობილია ესეთი რამ, რომ ცხოველებშიც, როდესაც ექსპერიმენტებს აკეთებენ, როდესაც მოაშორებენ მშობელს, მაშინვე, ну, ექსპერიმენტის მეშვეობით, თორე რაღაც მომენტის მერე ცხოველი მიდის ძალკე. ხო, ადამიანს ეს არ შეუძლია ესე ადრე. მასში არის ადიქციის ელემენტები და აღმოაჩინეს, რომ უსიყვარულობა არის ფუნდამენტში. ანუ ადიქცია, ანუ დამოკიდებულება არის კომპენსაცია უსიყვარულობის. ახლა შეიძლება ბევრს ეწყინოს, მათ შორის ნებისმიერ ჩვენთაგანს გვაქვს რაღაც დამოკიდებულებები,
ან ოჯახში ყავს ეგეთი, ან ასაახლობლოში და ამის გარეშე ადამიანი ვერ ცხოვრობს. უბრალოდ აი თქვენი თქმის არ იყოს უფრო მარტივი ჩანაცვლებები და გადანაცვლებები ხდება და ამის გამო თუ ფიქსაცია არ მოხდა ერთ რამეზე, განცდაში გაქრო ძალიან თავისუფალი ხარ და ირჩევ რაღაცას. სინამდვილეში მართლაც აქვს ა გენეტიკური შემადგენელი ძალიან მნიშვნელოვანი, სხვა შორის ჩვენ თავის დროზე წიგნი გამოვეცით და იქ ძალიან დიდი მასალა არის, საერთოდ ვთქვათ, მთელი თაობების ამერიკაში არის შესწავლილი, ოღონდ იცვლება ფორმები ადიქციის, მაგრამ ეს ძალიან დიდი ნაწილია, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სოციალ, ანუ სოციუმი თვითონ ის მაგალითი, რასაც იღებს. ანუ იმპრინტირება ხდება მაგალითის და შემდგომში დასწავლა როგორც გამკლავების მექანიზმი. გარკვე გაჭიროებაში ადამიანი მიმართავს ამ მექანიზმს და რა თქმა უნდა მე პიროვნული და თქვენ რო სულიერი შემოიტანეთ, ძალიან მადლობელი ვარ, იმიტომ რომ ამაზე საუბარს ყველა ერიდება. საერთოდ არც ახსენებენ ამას, იმიტომ რომ თითქოს არ არსებობს ეს. და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე. როდესაც მუშაობთ ამ ადამიანებთან, სულიერებაში თქვენ ახსენეთ სინდისი და მორალი, ხო? და რა თქმა უნდა, ხა ღმერთთან ურთიერთობა, ანუ ვთქვათ აბსოლუტთან ურთიერთობა, ანუ სხვა რაკურსიდან დანახვა საკუთარი თავის, საკუთარი ეგზისტენციალური, ვთქვათ, მოთხოვნილებების, რაც ზოგჯერ ყოფაში ადამიანს არ გააჩნია. უფრო მეტიც, იცით, IP-ს ეძახიან, იდენტიფიცირებულ პაციენტს ეძახიან, იმას, ვინც მიყავთ, მაგალითად ოჯახის წევრებს. მთელი ოჯახის სისტემა არის დავადებული, მაგრამ ერთმა აიღო თავის თავზე დარტყმა და ამ დარტყმით ის გახდა პაციენტი და მოყავთ, რომ აი ამას უშველე და თითქოს იმის ბრალია ყველაფერი, იმის არჩევანია ეს და მან დააშავა. რა თქმა უნდა, აგძირში არის ინფანტილიზმი, პასუხისგებლობის თემები, ძალიან კარგად ახსენეთ 0-დან 6-7 წლამდე ზუსტად პიროვნული კარკასის ჩამოყალიბების პერიოდი. აი ეს როგორ ვთქვათ, ფიქსაციები ორალური იქნება, ეს თუ ანალური და ასე შემდეგ. რა ფიქსაციაში ადამიანი თამაშით უმკლავდება და თამაშით ცხოვრობს თუ ბიოლოგიური, ქიმიური თუ ვთქვათ ქცევითი ადიქციები, ანუ და ძალიან დიდი ქოლგაა ეს ერთი უამრავი. და თქვენ ბძანეთ, რომ თვითონ დამოკიდებული ხართ და აი რას გულისხმობთ თქვენ დამოკიდებული, თუ შეგიძლიათ ამაზე საუბარი? კი, რა თქმა უნდა. ეს რა არის და აუცილებლად როგორ მუშაობთ მერე ამით, როგორ ტრანსლირებს ეს? მოგახსენებთ, დამოკიდებულება, დაავადება არის აღწერილი როგორც ქრონიკული დაავადება, ანუ ეს გულისხმობს, რომ აქედან საბოლოო განკურნება არ ხდება, მაგრამ გამოჯამრთელებას ექვემდებარება, მართლა შესაძლებელია. შესაბამისად, მე თავის დროზე ეს ყველაფერი გავიარე, მე თვითონ ეს რეაბილიტაციის სახით, მე გადამზადება მოვახდინე, შევისწავლე ეს დაავადება და დღესდღეობით ამას მე ვმართავ. აქედან გამომდინარე, ჩემი სპეციალიზაციაც და ჩემი სპეციალობაც ამაზე დაეყვნო, იმიტომ რომ მეც ადამიანებთან რომ მუშაობ, მე უზიარებ უბრალოდ მე რა გზა გამოვიარე და შესაბამისად ეს მუშაობს ზუსტად. ამიტომ რომ ანუ ახსენეთ, რომ თუ დამოკიდებული არ არის ადამიანი, ის ვერ გაიგებს, რას განიცდის თვითონ მიჯაჭვული ადამიანი. არსებობს კი, მე თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის ოჯახური პრობლემა და ასეც არის, ეს არის ოჯახური დაავადება. პირობითად, თუ ერთი მიჯაჭვული ადამიანი ცხოვრობს ოჯახში, სადღაც 12-დან 15 ადამიანამდე არის ჩათრეული მის სქემაში და აქვე ტერმინს შემოვიტან თანადამოკიდებულება. არანაკლებ განსაცდელში და ტანჯვაში არიან ვიდრე თვითონ ის ადამიანი, მაგრამ თვითონ იმ ადამიანს იმadze უფრო უნდა იქიდან თავის დაღწევა, მაგრამ არ გამოდის. დადგა ჩემ ცხოვრებაშიც ანალოგიური მომენტი, რომ დავიღალე, აი ძალიან გადავიღალე ამ ყველაფრით, ამ შინაგანი, ამ მდგომარეობებით, ამ განცდებით, ეს გადამეტებული აზრებით, ხო? ანუ ძალიან დამღლელია, მოგეხსენებათ და უბრალოდ კითხვა დავსვი. მოვიძიე ლიტერატურა კითხვა დავსვი, რომ სად შეიძლება, თქვათ, იმიტომ რომ აქვე ვიტყვი, მე არ დამავიწყდეს, რომ ეს უნდობლობის ფაქტორი საკმაოდ ღრმად არის ჩამჯდარი დამოკიდებულ ადამიანში. ის იმდენს ფიქრობს, რომ მას კლინიკური ფსიქოლოგია საერთოდ არც კი მოზდის თავში, რომ შეიძლება დაეხმაროს. იმიტომ იმდენი აქვს ნაფიქრი,
გონია რომ ასე ეგოცენტრიზმი პლუს რომ ემატება, გონია რომ ყველაფერი იცის და ვერავინ ვერ დაეხმარება. Da chem shemtkhovashi zutat chem saubrobt chegznebebze da emotsiebze. Rogor aghvadginot, vtkat mentalur sxeulsa da sulier sxeul shoris kavshiri. Titon shegzneba emotsia saidan gamomdinareobs, rogor unda realizdes. Ai am natsilze mindis mushaoba da zutat ai am formis mushaoba azlevs adamians shvebas. Upro da konkretdebi, vaxsenem ezekhan ro literaturashi ramodenime sakhelzodebit ari moxseniebuli es daavadeba, kontrolis daavadeba, umartavobis daavadeba, shegznebebis da emotsiebis daavadeba da ras gulisqoms. Adamians ara aqs kontakti ar zaluds tavis emotsiebtan urtiertobis, kho? Es emotsiuri intelekti a es qutchilshi cheileba gamiqilot, mara es martivi enit ro vtkvat ანუ მან არ იცის როგორ განიცადოს ემოცია. მას ემოციები აქვს გაყინული. არც იცნობს თავის ემოციას. აი რო დაუკითხოთ რომ რამდენ ემოციას იცნობს შენ სას, ის გეტყვის ალბათ საბაზისო 4-5 ემოციას, ხო? ჩი სიყვარული, სიყვარა, წმე. რეალურად ხო ემოციები ჩვენ ემოციები არ დათვირთო, ანუ გამოცდილებას მაქინდან ღებულობთ ადამიანები, ხო? ემოციებიდან ეს არის უსასრულო გზა შემეცნების, ხო? აი ამისეს ამ მეთოდოლოგიით ამ მიმართულებაზე ვმუშაობთ მე უშუალოდ რომ გონების მიერ ასე რეაქციას რო მოახდენს გონება იქიდან წარმოიქმნება ემოცია და ის ემოცია თუ ვერ განვიცადე ახალ აზრს დამიბრუნებს და უფრო დესტრუქციაში და დესტრუქციაში შევდივართ და მან კი არის რა იქნება რომელშიც არის ჩამჯდარი ეს ადამიანი და შვებას ხოლმე და ხოლმე ან თამაშში პოულობს და თამაშსაც ვახსენებ იმიტომ რომ თამაშის დროს არიცულება აზროვნება თითქოს, მაგრამ თამაშის დროს, აზარტულ თამაშებში, აზარტული თამაშის დროს იმდენად მძაფრი ემოცია შემოდის ადამიანში, რომ ის ცვლის აზროვნებას. ბიოქიმიის დონეზე. სხვათაშორის ისეთ რა არის, აი თქვენ ბრძანებთ და აბსოლუტურად გეთანხმებით, ახლა მე ციხეშიც მუშაობდი ნარკომოხმარებლებთანაც, მოთამაშებთანაც და ჩემთვის უკითხავთ, რომ აი შენო გამოცდილი არ გაქვსო და საიდან იციო და სწორი კითხვაა, იცით ნამდვილად. თუმცა მე ერთხელ ესე უპასუხე, რომ მე აუცილებელი არ არის მცემონ იმისთვის, რომ გავიგო ვისაც ცემენ მისი ტკივილი. თუმცა ეს გამოცდილება არის ძალიან დიდი რამ. ზუსტად აი ემოციურ დონეზე ხდება კონტაქტის დამყარება, მაგრამ მეც მაქვს როგორც ადამიანს და ჩვენც გვაქვს გამოცდილება. აი მაგალითს ვიტყვი, რომ ოდესაც გინდა რაღაცა ორშაბათიდან დაიწყო პროკრასტინაცია, რაც გადადება. აი ხა და ვერ ახერხებ. აი დიეტა და მაინც ჭამ იმ ნამცხვარს, რაღაცა და მაინც აკეთებ. და თუ კი მე ვითომ თითქოს პირობითად ბჭყალებში ჯანმრთელი ვერ ვახერხებ ჩემი თავის კონტროლს, ის ვინც არის დაზიანებული იმას არც კი გავზომავ რამდენჯერ მეტად უჭირს სრულიად, რა თქმა უნდა, ანუ თვითონ ეს დრაივი მართავს მას. აი აქ თქვენ აზროვნებაზე ვისაუბრეთ, მე ძალიან მნიშვნელოვანად მიმაჩნია, რომ ამ დროს ადამიანი ტრანსში, ტრანსულ მდგომარეობაში, მისი აზროვნება არის მიღმიერი აქ და ამჟამად არ არის, ხო, აბსოლუტურად დაძინებულ მდგომარეობაში. და კეთა ისეთი, ხო, საერთოდ როგორც ადამიანი შეყვარებულია, ხო, კარგად ვერ აზროვნებს, ძალიან გაბრაზებულიც ვერ აზროვნებს, იმიტომ რომ არხებს, კეტავს. ემოცია იმდენად მთლიანია, მთლიან პიროვნული, რომ გადაკეტავს და ну мере შეიძლება როდისღაც მე რო გაოვლისეს მე მიხვდეს რომ რა იყო მაშინ რამ შემაყარა მე შემოდის სინანული შემოდის დანაშაულის და სირცხვილის შეგრძნება შემოდის და ამასაც ნარკოტიკებად მოიხსენიებ მე მათ შორის საკუთარი თავის შეწოდება დამოკიდებული ადამიანი მუდმივ რეჟიმში იმყოფება წარსულზე ჩაბაუჭებული და მომავლის ეშინია ანუ რეალობა დაკარგული აქვს, ანუ რეალობაში არ ცხოვრობს მისი გონება ან წარსულში ან მომავალში. ამასაც ვასწავლით ჩვენ შფოთვაში. ამასაც ვასწავლით როგორ დარჩეს აქ და ამჟამად და ბევრჯერ უკითხიათ შემთთვის რომ შენ რა არასდროს არ მოიხმარ ალკოჰოლს, აი ესეთი კითხვა დაუსვიათ შემთთვის. მე ვეუბნები რომ მე არ ვიცი. მე ვიცი რომ დღეს არ მოიხმარ. მე ვიცი რომ დღეს ცხოვრობ. ანუ გამოჯანმრთელებაც იდეაში ანუ მაგას გულისხმობს რომ წარსული და მომავალი ჩახსნას ადამიანმა და აქ და ამჟამად დარჩენს.
აი ეს უმარტივებს, ანუ ერთგვარი ტრანსფორმაცია ხდება ოთხივე ასპექტში. რესოციალიზაცია ხდება, ანუ გონებრივი, ანუ ფიზიკურ დონეზეც კი იცვლება რეაბილიტაციის დროს ადამიანი. უჭირთ, ძალიან უჭირთ, მაგრამ თუ ადამიანი ამას აი შეეხო, აი სულიერ პრინციპებს თუ შეეხო და მიხვდა, რომ ის არ არის მარტო ამ სამყაროში და თუნდაც ერთიანობაში არის მთელ სამყარო აბსოლუტთან, მან უკვე გადადის სხვა გზაზე და ჭეშმარიტების გზას ადგება. სხვადასხვა ზეხში ეს კონტინიუმი, რასაც დრო ქვია, ხო, რომელიც არის ჩართული და აუცილებლად გამოირთვება. თუნდაც ძილში გამორთულია, ჰიპნოზში გამორთულია და აი სწორედ თამაშის დროსაც გამორთულია დრო. დროს კარგავს ადამიანი, ხო? ანუ დროის და ეხა წარმოიდგინოთ, რომ მე და თქვენ ახლა უცბად რომ დავკარგოთ, სად ვართ, ვინ ვართ და როდის ვართ, ხო? წარმოუდგენელი დეზორიენტაცია. ესეთი დეზორიენტირებულ ადამიანს ამას გრაუნდინგი ქვია, დამიწება ჭირდება. ჭირდება აქ და ამჟამად იგრძნოს თავის თავი და ჯანმრთელი ადამიანს სამი კოორდინატი აქვს. მე მარინა ვარ, ხო? აქ ვარ და ამჟამად ვარ. ყველა სხვა რო არ არსებულია. გუშინ აღარ არის, ხვალ ჯერ არ არის. ილუზია. აქედან გამომდინარე, მეც არ ვიცი ახლა ამ კითხვაზე პასუხი, რომ არასდროს მოვიხმარ თუ არ მოვიხმარ, მაგაზე პასუხს ვერ გავცემ. მე ვცხოვრობ 24 საათის მხოლოდ დღეს. ესეც პროგრამული ტერმინებია, რომელიც ეხმარება ადამიანს ზუსტად, რომ აქ და ამჟამად დარჩეს. დაგეგმილი გრაფიკით და აღარ არის უკვე გონებაში, თავში აღარ მოდის დესტრუქციული აზრები. ეს აღიარებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, თან აი საწყისი ეტაპი, პირველი ნაბიჯი. მაგაზე აუცილებლად კითხავთ, მაგრამ იცით რა არის, აი როდესაც აქ და ამჟამად ვამბობთ, ეს არის ძალიან ქრისტიანული, იმიტომ რომ ქრისტიანობა არის აქ და ამჟამად ურთიერთობა ღმერთთან. ზუსტად. ესე იგი ის უმაღლეს პერსონასთან, უფალთან, ღმერთთან ურთიერთობა აქ და ამჟამად და ის ლოცვა, რომელიც მან დაგვიტოვა, ეს არის პური არსობის მომენტი დღეს. აი დღეს და არა ხვალ ან 5 წლიდან 10 წლიდან ამ საუკუნის ბოლომდე, ხო შემიძლია ხო ვითხოვო რაღაც. არა, იმიტომ რომ ხვალინდელი რო გათენდება, ხვალის გასაკეთებელი ხვალ კეთდება და დღეს დღევანდელ დღეს აკეთებ მაქსიმუმს, რაც შეგიძლია რო გააკეთო. და ქრისტიანობაში არის თითქოს ბოლო დღეა ისე იცხოვრე, ეგ მაგას ნიშნავს, რომ ანუ არ გადავდო ხვალისთვის არაფერი. ზუსტად. აი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ხშირად ეს ფოთვა იხსნება სწორედ დამიწებით, რომ აი ეხლა აქ მოდი, აქ ამ რეალობის დაკარგვა არის ფოთვა, სტრესი რეალობის დაკარგვა. ან განვიცდი, რომ ის რომ არ მექნა, ეს არ მოხდებოდა. ან განვიცდი, რომ ეს რომ მოხდეს, რამე შველება, რეალურად იქ და იმჟამად ვარ. იქ და იმჟამად. ხო, აი კიდა არა არის გონებაში, რომ ესე უნდა მექნა თუ ისე უნდა მექნა. მე მესამე მე გამოდის და ამორსეუბნება, რომ გეყოფათ ახლა ეს კონფლიქტი და კიდე ერთი 50 მოყვება მე უკან და ადამიანი მართლა, ნუ მე მესმის. ან მესმის, მათი როგორ არ მესმის, მე თვითონ გამოვიარე ეს და კარგად მესმის რაც არის. ან თანადგომა, სიყვარული, აი ასე თუ მიუდგებით. მოდით აი წაღან ახსენეთ პირველი ნაბიჯი და ეს როგორ ვიწყებთ, ხო, ურთიერთობას. რა არის პირველი გასაცნობიერებელი, გასააზრებელი, შესაგრძნობი და რითი იწყება ურთიერთობა? ზოგადად ეს აი სოციალური ასპექტი ვახსენე მე ამ დაავადების წარმოშობის ფაქტორად. და სამწუხაროდ საქართველოში ცოტა უჭირს ადამიანს, რომ მუშაობს, მაინც ეს ტრადიციებს ძალიან დიდ პატივს ჩვენ მე თვითონ, მაგრამ ეს ტრადიცია ხო მორალზეა დამყარებული, მაგრამ დრო ნელ-ნელა შეცვალა ეს ტრადიციას და სხვანაირად დაგვანახა. ამიტომ რაღაცის აღიარება რატომღაც მიჩნეული არის სისუსტეთ. ეს ძალიან, რა ვიცი, ხელს უშლის ამ დაავადების გამოჯამრთელებაში. მით უმეტეს ეს დაავადებაში მყოფი ადამიანი ცოტა ესეთი თავს აღიქვამს განსხვავებულად, არასტანდარტულ ადამიანად აღიქვამს და ეს უჭირს ზოგადად, რომ თავისი სისუსტე მან კი იცის შიგნით რაც ხდება, როგორც ხდება. კრიტიკა აქვს დაკარგული. კრიტიკა აქვს თვითონ, ანუ თვითონ ძალიან გაურბის გარედან შეფასებას. ანუ წენის სახით შეძდის მას ეს შეფასება და ამას ყოველთვის ძალიან ისე თავს გაურბის და აღიარება შესაბამისად უჭირს.
და პირველი გადადგმული ნაბიჯი ზოგადად პროგრამაშიც ასე არის, ასე იწყება. პირველი ნაბიჯი არის, რომ მე ვაღიარებ, რომ მე ვარ უძლური. ოღონდ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, ქალბატონო მარინა, უძლური რასთან ვარ. ანუ თუ მე ვაღიარე, რომ სისტემა, თუ თქვა დაავადება, ცუდად ხვდებათ და ცუდად ჟღერთ, სისტემა არის ჩემზე ძლიერი და მე მასთან ბრძოლაში ვარ ყოველთვის წამგებიან პოზიციაზე. აი, ეს უნდა ვაღიარო. აქედან გამომდინარე, მე მჭირდება გარედან იმ სისტემაზე უფრო ძლიერი ძალა. იმიტომ რომ მე თვითონ სუდამარცხებული ვარ ამასთან ბრძოლაში. ამ კუთხით თუ გულახდილად ადამიანი თავისთავად ამ აღიარებას გააკეთებს, რომ მე ამას ვერ მოვერევი, აქედან იწყება უკვე გამოჯანმრთელება. და აქედან იწყება ამოისუნთქვა. ამოისუნთქვა. იმიტომ რომ ეს და გადაჭიმულობის და ეს დაძაბვის მომენტი, რომ და ეს სხვა შეიძლება ძალიან ინფანტილურია, ხო? კი, ძალიან. თითქოს არ გასდილა. ჩვენში ხო არის ყველაში ბავშვი? კი, რა თქმა უნდა, დაავადებულ ადამიანში არც რეალურადაც ასე არის. ან დაავადება ხელს უშლის, რომ გაიზარდოს პასუხისგებლობა, ეს ზუსტად. პასუხისგებლობისგან გარბის ადამიანი, დამოკიდებული ადამიანი. ხო, გაქცევა რეალობიდან, იმიტომ რომ რეალობაში არის რაღაც ისეთი, აი, პირობითად ამ შტანგას ვერ წევს, რაც არის მის სიმძიმე. იმ სიმძიმეს ვერ წევს და ანუ გარბის და ეს გაქცევა უფრო ამძიმებს ამ მისასაწევს, იმიტომ რომ ის არსად არ ქრება და სადაც არ უნდა გაიქცეს, მას ემატება. ემატება წონა, კი. რა თქმა უნდა, მე ყველაფერს რაღაც თავისი გადასახადი. კი, ეს აისახება ყველა სფეროზე, აისახება ურთიერთობებზე, აისახება აღზრდა ბავშვების აღზრდაზე, აისახება, ანუ კომპლექსურად ოჯახურად ჭირდება ამას დამუშავება. ზოგადად, როდესაც ჩვენ ეს პირველი საფეხური ძალიან მნიშვნელოვანი თქვით ნამდვილად, ესე ძალიან ქრისტიანული, თუ არ აღიარე და თუ არ ამოთქვი და ეს ახსარება სხვა რა არის. ზოგადად, ეხლა მე პირადად არ ვეხები რელიგიას, მაგრამ მე თვითონ ჯერა ქრისტიანი ვარ და მაგზას ვადგავარ და რა ვიცი, ეს არის ჩემთვის ჭეშმარიტება, ქრისტიანი ჩემთვის ჭეშმარიტება და ძალიან ახლოს არის ზოგადად, ანუ ეს პროგრამები, რაზეც მე მუშაობ, ძალიან ახლოს არის ჩვენს რელიგიასთან. ეს 12 ნაბიჯი განსაკუთრებით. კი, ძალიან ახლოს არის. იმიტომ რომ ზუსტად იქ ისე ტიპი რომელი განვითარება ხდება, რომ საბოლოო ჯამში მე თვითონ ეხმარება სხვას, აი რასაც როგორც ჩანს თქვენ აკეთებთ. ზოგადად ცნობილია ფსიქოლოგიური და ფიზიკური და მიჯაჭულობა დამოკიდებულება, ხო? მიჯაჭულობა არის ძალიან პოზიტიური ბავშვობაში და საჭირო, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ დედასთან, ეს მამასთან, პირველადი ბმა, მეორადი ბმა და ადამიანს ყველაზე უსუსური არსება ადამიანი, ახალდაბადებული, მას არ შეუძლია მარტო ვერაფერს ვერ იზამს, ხო? და თანდათანობით ის სწავლობს ინიციატივას, სწავლობს რაღაც კონტროლს, სწავლობს საკუთარი თავის ფლობას, ხო? სპინქტერების საშუალებით თუ სხვა რამის საშუალებით და ნელ-ნელა გამოიკვეთება მისი პიროვნული მახასიათებლებიც. და მიუხედავად ამისა, ადამიანი რჩება მაინც რაღაცაზე ან ვიღაცაზე დამოკიდებული. ძალიან დიდია გავლენა დღეს, ეს მაგალითად მითხოს ამ პანდემიურ დროს, იგივე ინტერნეტზე, იგივე ვთქვათ ინფორმაციაზე, მედია საშუალებებზე უამრავი რამე არის ჩამოწოდებული. აი ეს მე რაღაც მე ხანდახან წერსას როც ვადარებ, რომ შეგისრუტავს და აგიკრავს, აი რომ ვეღარაფერს ვეღარ არის, სრული უსუსურობის განცდა შემოდის, რომ აი და ეს უსუსურობა რომ არ გავაჟღერო ხმამაღლა და არ თქვა მცხვენია თან და თან რაღაცა არ მინდა ვაღიარო, ამის გადაფარვა ხდება კიდევ იმ ქცევით, ამ ქცევით და სხვადასხვა ტიპის დამოკიდებულებებით. ეს დალევა იქნება, ეს მოწევა იქნება თუ თამაში და ასე შემდეგ. მაგრამ რაც შეეხება ემოციურ დამოკიდებულებას, აი ქიმიურ დამოკიდებულებას, თქვათ ორ კვირაში მოხსნის ადამიანი მედიკამენტებით, თქვათ რაღაცა ფიზიკური კუთხით. ფიზიკურს, რა თქმა უნდა, იგივე მედიკამენტებით, იგივე რაღაც რეჟიმით, მაგრამ მე რჩება ადამიანი თავის ფსიქიკასთან მარტო
და ხშირი შემთხვევით და იგივე სოციუმში, იგივე ადამიანებში, რომლებიც უნებურად ხელს კრავენ, როგორც თავის დროზე კრეს უნებურად ხელი. აქტიურად გამორიცხულია საკუთარი ძალებით მაქინან თავის დაღწევა, ქალბატონო მარია. ნამდვილად, გეთანხმებით. აქტიურად გამორიცხულია, იმიტომ რომ ეს ფიზიკური დეტოქსიკაცია რაც ხდება, აუცილებელია, ბუნებრივია და საჭიროა, იმიტომ რომ სხეული უნდა გაიწმინდოს ნივთიერებისგან. მაგრამ შემდეგი ეტაპია ყველაზე რთული ეტაპი, ეს ეგრეთ წოდებული ფსიქოლოგიური შემოტევები რომ მოდის, უკვე აი მან არის სამუშაო. ჩვენ საი მაგნაწილში ვიწყებთ მუშაობას, იმიტომ რომ ნარკოლოგები მუშაობენ, თქვა ფიზიკურ სხეულზე, რა თქმა უნდა ფსიქოლოგები მუშაობენ მოტივაციაზე. აი მე უშუალოდ ეს ადიქციის მიმართულება უკვე ფსიქოლოგიურ ჭრილში მუშაობთ და სულიერ ასპექტზე. და თქვენ ახსენეთ აი ეს დისტანცირება აღზრდის პერიოდში, ამას მე ვიძახი ასე აღწერ, რომ თავიდან ადამიანი იბადება, თქვა თავისუფალ ნებაში, უფრო გასაგები რო იყოს და სადღაც აი დისტანცირების პერიოდის შემდგომ, ან სადღაც წელიწად წელიწად ნახევრის მერე, როდესაც აღმზრდელთან დისტანცირდება დედასთან, უსაფრთხო ზონას როცა კარგავს, იქ გადადის უკვე თვითნებობაში. ანუ გონება შედის თვითნებურ რეჟიმში, სადაც ადამიანი საკუთარი გონებით იღებს ინსტრუმენტებს, რითაც ადაპტაციას ახდენს ღია სოციუმში. ეს ინსტრუმენტები, ეს თვითნებობა და განპირობებული გონება უკვე მან შემოდის და ის უკვე საკუთარი აი აღზრდის მომენტიც რა თქმა უნდა თვითონ ცდილობს რომ ადაპტირდეს. პლუს ამას სოციალური ნაწილი ზევიდან ასხამს ნაავთ სამცეცხლზე, იმიტომ რომ ისინი აღზრდის მომენტში არასწორ შეცდომებს, დიდ შეცდომებს უშვებენ რა. მე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, რა თქმა უნდა, ჩვენ უშვებთ ძალიან დიდ შეცდომებს. იმიტომ არ შეიძლება ბავშვი 2 წლის ასაკში ჯერ შეაქო რომ რა კარგია გადადგინა ბიჭი, რა კარგია შენ ყოჩაღი ხარ, ყოჩაღი გულშემატკივრობ და 2 წლის მერე პირიქით რომ შეცნობებზე მიუნიშნებ და ეუბნები რომ ეს არ უნდა დაუშვა შენ არ გიკადრება და შენ არ შე. ანუ აი გარდა ტეხვა მიდის, ამიტომ ის ადამიანის მერე ის პასუხისმგებლობას რომ იღებს მშობლებისგან, სამყაროსგან, რომ მე ვალდებული ვარ, რომ ვადაპტირდე, მით უმეტეს შეძახილები ესმის, რომ შენ წარმატებული უნდა იყოს და მარტივი არაფერი არ არის, აი ესეთი შეძახილები, სტერეოსახი, სტერეოტიპების სახით უჯდება მას. და რეალურად გონია, რომ მართლა რთულია ეს ცხოვრება. უკვე 2-3 წლის ასაკიდან შემოდის ადამიანი, რომ ამ ცხოვრებას რა გაუძლებს. შენ მაგარი ხარ, ეუბნებიან, შენ უნდა გახდე პირობითად რაღაცა ბიზნესმენი, ან თანამდებობის პირი და უკვე პირველ კლასში ატყობს ეს ბავშვი, რომ ის 2-3 მომატოთ 4 არ გამოდის და ამხელა ვალდებულება რომ დააკისრა სოციუმმა იმასთან, როგორ გამკლავდება და აი აქ უკვე პროვოცირებას ახდენს დაავადების სხვადასხვა სიმპტომების ჭრილში. აი, კაი, თქვათ ვაღიარე, მე რას ვაკეთებთ? ძალიან მნიშვნელოვანი არის თავიდან ისე ვიტყვი აღიარების ნაწილი. შემდგომ არის რომ მე თუ აღიარე რომ მე ჩემი საკუთარი ძალებით ვერ ვუმკლავდები აღნიშნულ მიჯაჭვულობებს თუ დისკომფორტს, აქედან გამომდინარე მე მჭირდება გარედან დახმარება. ანუ არსებობს ძალა უფრო ძლიერი ვიდრე ჩემი საკუთარი. ეს ძალა უფრო ძლიერი ვიდრე ჩემი საკუთარია, მანდაც ახლა ნახეთ როგორი რაღაცა არის. და ერთია რომ მე მოვედი ქალბატონ მარინასთან და ვეუბნები რომ დამეხმარეთ და მეორე არის რომ ამ დახმარების მიღება შევძლო. ვიცოდე. სხვადასხვა რამეა. დამოკიდებულმა ადამიანმა დახმარების მიღება არ იცის, არ შეუძლია. იმიტომ რომ იმას ძალიან დიდი შიში გააჩნია წარუმატებლობის. პარალელურად არის არაჯანსაღი პერფექციონისტი. ანუ რაღაცას თუ ვაკეთებ, ბოლომდე ვაკეთებ, თუ არ ვაკეთებ, საერთოდ არ ვაკეთებ, ხელს არ ვკიდებ. აქედან გამომდინარე, ეს დახმარების მიღებაც მას უკვე გარკვეული რაღაცა კედლები აშენებული აქვს და ძალიან უჭირს, რომ საკუთარი ეს მინდები და ვიცები რაც არის, ხო, ეგოს ნაწილში, ის დაამსხვრიოს და ქალბატონო მარინა რასაც თავაზობს, ის მიიღოს. ანუ დობაში შევიდეს, გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ეს თვითნებური ინსტრუმენტები რაც გააჩნია, იმის დათმობა გარკვეულწილად სასიცოცხლო საფრთხელს უქმნის, იმიტომ რომ ეს ილუზია თავისუფლების და ილუზია რომ მე აი რასაც მინდა იმას ვაკეთებ, ესე იგი ვარ თავისუფალი. არასწორად აქვს ჩემივე მოთხოვნილებების და ჩემივე სურვილების და ამ შემთხვევაში ეს მონობა ისეთი თვალსაჩინოა,
რო დაფიქრდეს თვითონ, რო თვითონ ვერ შეზარავს ადამიანს, მაგრამ აი ამაზე ფიქრი არ არ ზალუს, არ შეუძლია. არ შეუძლია, სწორად. არ იცის, არ შეუძლია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი ჩვენ რო ვთხოვთ რაღაცას ადამიანს, არ შეუძლია. მას ეს არ შეუძლია. ხო, აი მე მუშაობის პროცესშიც კითხვას რატოს არ უსვამ. არ შეიძლება, ბრალდებაათ. ხო, არ უსვამ, იმიტომ რომ ნესმის, ხო, რა თქმა უნდა. როგორ დარისთვის, აუცილებლად ეს კითხვა. ანუ ამ კითხვასაც აი ახლა თქვენ ტელევიზიის საშუალებით, რავი, ჩვენი მსმენელი ვინც იქნება, რომ აი ეს კითხვა, ეს რატო კითხვაზე პასუხი თვითონ ადამიანს არ გააჩნია, ამიტომ არ დგამს ამნაბიჯს, არ მოდის, ხო, იმიტომ არის ყველაზე კაიყოს. არ მიდის დასახმარებლად, იმიტომ რომ შიშები, ეს შიშების დესტრუქციულია, მაგრამ მაგას ხო თვითონ ვერ ხვდება. ჩვენი არაცნობიერი რატომ საღიქოს როგორც ბრალდებას და გადადის თავდასხმაზე. აი რატომ რასაც მოაყოლებ ის არის ბრალდება და აი როგორ მოხდა? როგორ? რომ აქამდე მივედითან. რისთვის აკეთებ ამას? მოდი გავიაზროთ, აი რა მოლოდინები გაქვს? ეს აბსოლუტად სხვა დატვირთვას აძლევს. საერთოდ სიტყვას აქვს აი ქვას ხეთქავს მართლა, სიტყვით შეიძლება მოკლადენიან გააცოცხლო და მითუმეტეს ყველა ენაში იდევს აი ეს რაღაც საიდუმლოებები და ჩვენ ძალიან ხშირად ამ ინსტრუმენტს ენას ხმარობთ ძალიან უდიერად და სინამდვილეში ისეთ გზავნილებს ვიძლებით. კი, ძალიან დიდი ენერგია გადის. ანუ ალგორითმი ადამიანში რაც დევს, რომ იყოს შემოქმედი, ეს ითვალისწინებს, რომ აზრი, სიტყვა და მოქმედება იყოს თანხმედრაში, ანუ ეს არის ბალანსი. ანუ დამოკიდებულ ადამიანს ეს საკმაოდ ისე დარღვეული აქვს, ანუ რა სხვას ფიქრობს, სხვას ლაპარაკობს და სხვას აკეთებს და სხვას გრძნობს კიდე. ამიტომ აი ეს რეაბილიტაციაც მუშაობაც ამ ნაწილზეც ხდება, რომ იქნებ ამის დაბალანსება ცოტა ისეთია, დიდი სურვილია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაგ მიმართულებით არის გზა. სხვადასხვა ბალანსი ახსენეთ და ჩემთვის ყველაზე კარგი მდგომარეობა არის ბალანსი, თუმცა ალბათ ბალანსი ზოგადად ნიშნავს ჰომეოსტაზის რაღაცა მდგომარეობას, რომელიც გამოდის წყობრიდან დგება ისე. ეს შიდა რესურსი ადამიანს აქვს. მაგრამ თქვენი თქმის არ იყოს, აი როგორც წყარო რო დაიკარგება მიწაში და მოძებნა ნიჩბით უნდა. აი ესე არის ადამიანში რესურსები, რომელიც უზღვაო, ძალიან დიდი არის. უა, ძალიან. და ის მოდის და მოედინება და მოედინება და ზოგჯერ ვერც ხვდები საიდან მოდის ეს რესურსი, სანამ ცოცხალი ხარ, რესურსი მოდის და ნაირ-ნაირი, უბრალოდ არ გაქვს უნარი ამოიცნო, დაინახო და მერე გამოიყენო. აი რაღაც თქო ბავშვი რო დააყენო ახლა თქო პროდუქტებთან და საჭმელს რო ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ არ შეუძლია ამ რესურსის, ხო, არ შეუძლია ამის გამოყენება და აი როგორ ახერხებთ ამას და ლევან, რომ თქო საკუთარი თავი დაანახოთ, საკუთარი რესურსი დაანახოთ და საკუთარ ემოციებზე საუბრობთ. მათ ემოციებზე საუბარი ხო ძალიან უჭირთ, იმიტომ რომ დომინანტური, პრომინენტული, აი სრულიად გადამფარავია მათთვის დამოკიდებულება. ნახეთ, მე თვითონ ვარ წმენით, მე თვითონ ვარ გულახდილობის პრინციპით, მიუკერძოვებლობის პრინციპით, ასე ვიტყოდი. ანუ ეს სპეციალისტის სტატუსიც რომ მომენიჭა, შესაბამისად მომენიჭა, იმიტომ რომ ამ მდგომარეობაში ვიმყოფები მე თვითონ. პირველი, მე თვითონ არ ვარ შედარება შეფასებების პარამეტრში, აქედან ვარ გამოსული. მოლოდინებიდან ვარ გამოსული. წარსული მომავალი არა. ამიტომ ეს პრინციპი რაც არის, ეს ჭეშმარიტ მეს დავარქმევთ, აბსოლუტს დავარქმევთ, ღმერთს დავარქმევთ თუ არა აქვს პრინციპული მნიშვნელობა, იქიდან მოწოდებული ენერგიით და ინფორმაციით საზრდოობ და მოქმედებ მე თვითონ. აი მხოლოდ და მხოლოდ ამაზე მინდობა არის, ხო, ასეთი სულიერი პრინციპი, რომ ვიყოთ მინდობილები. ანუ როდესაც მე თვითონ ამ პარამეტრებში ვარ, რომ მინდობილი ვარ, ანუ პირველ რიგში არც ჩემ თავს არ განვიკითხავ და არც ჩემ თავს არ გავსჯი და ვაფასებ, უბრალოდ მე მოქმედებ და დღის განმავლობაში დაშვებულ შეცდომებს ანალიზ რომ უკეთებ დღის ბოლოს, შევთხოვ ძალა შემზე ძლიერი, რომელიც არის ღმერთს, შევთხოვ რომ იქნებ აი ეს ან მომიტევე, სინანულში შევდივ, ან ეს პრინციპები არის და აქიდან ჩამოვდექი ეს რაც ჩამოვდექი. ანუ ეს მუშაობს, ანუ ადამიანებთან მუშაობისას მე არ ვფიქრობ თქვა გონებით, მე შეგრძნებებით და ემოციებით ვმუშაობ, იმიტომ რომ
როდესაც მე გონებით დავიწყებ ფიქრს, ეს გაიდლაინია. ხო, ანუ ის წამიღებს აუცილებლად რაღაცა, აი მე თვითონ მე მინდა და მე ვიცებ ში წამიღებს და აქ უკვე მე თვითონ ვიბლოკავ და მე ამას გძნობ, სად ვარ მინდობილი და სად შემოდის ეგო. როგორ მოახერხეთ ეს? პროგრამებს ზოგადად ქვია მარტივი პროგრამა რთული ადამიანებისთვის. აი ეს მომენტი ჩავავლე. მარტივი პროგრამა რთული ადამიანებისთვის. რას გულისხმობს? ზოგადად ყველაფერი არის მარტივი სამყაროში. ყველაფერი გენიალური მარტივია. ყველაფერი მარტივია. არასდროს არ ვფიქრობთ ჩვენ თვალებს როგორ ხუჭავთ და ვახელთ. არასდროს არ ვფიქრობთ როგორ ვსუნთქავთ. ავტომატურად ხდება. არ გვიფიქრია იმაზე, რომ ჩვენ რო გავჩდით ამ მატერიალურ სამყაროში, რა ძალამ გაგვაჩინა, ანუ ჩვენმა გონებამ არ გაგვაჩინა სალცახად. რაღაცა ძალა. რაღაცა ძალამ, აი იმ ძალის მფარველობის ქვეშ ვიმყოფებით დღესაც. მინდობა, ყველაზე რთული ნაბიჯის გადადგმა ალბათ პირველ აი აღიარებასთან ერთად არის მინდობა. როდესაც მე ავირჩევ მასწავლებელს გზამკვლელს შემსხოვრებაში, რაც არის ძალიან აუცილებელი და საჭირო, უბრალოდ უნდა მივენტო და ის, რასაც მეტყვის მე, მორჩილებაში გავაკეთო და მივყვე. აი ეს არის მთელი ფორმული. საოცარი რაღაცა თქვით, იცით? ეს არის ძალიან დიდი სათნოება და აი ეს მორჩილების მცნება არის თუ არჩევანი არ არის მონობაა და თუ არჩევანია თავისუფლება. საოცარია ეს მორჩილება თავისთავად. მე თუ მას ვირჩევ, მე ვარ ძალიან თავისუფალი და მე თუ მაიძულებ, მაშინ მე ვხდები მონა და ეს მონობა კიდე იმ მონობას ედება ზემოდან, რომელიც ისედაც არის ჩემში მეტნაკლებად და ბუნებრივია საშინო პროტესტი იწვევს მე და სულ ამის გადაფარვაში ვარ და სულ ამის რაღაცა ასე ვთქვათ მასკირებაში ვარ მთელი ცხოვრება თითქოს და ძალიან მაგარი რამე თქვი, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ისეთ სულ იმას ვამბობ მე, რომ და მიფიქრე ხშირად, რომ ადამიანში არის იმ თავითვე ჩატვირთული ჩვენს კოლექტიურ არაცნობიერში პროგრამები და ერთ-ერთი პროგრამა არის იმედი, რომ მოვა გამომხსნელი, ხო? მოდი ესეთი ტრანსლირება გავაკეთოთ, იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. გადავრჩებით, იმედი, რომ გადავრჩებით. იმედი და ეს იმედი ყველას გვაქვს ჩვენ და იმედი ბოლოს კვდებაო, ხო, ამბობ. და იცით, წარსულთან მიმართებაში თუ კი მე წარსულს როგორც გამოცდილებას უყურებ და იქიდან ვსწავლობ და მომავალს როგორც იმედს და პოზიტიურად განვიხილავ ჩემ თავს მომავალში, მხოლოდ დღეს ვცხოვრობ. აი ეს დღეს ცხოვრება არის მნიშვნელოვანი და პროცესში ყოფნა აქ და ამჟამად, ალბათ იმ ჯგუფებშიც, რომელსაც თქვენ ატარებთ და ესე მომინდა რატომღაც დასრება და იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ემოციური ენა, იმიტომ რომ აი ეს მარტო სიტყვა, მარტო აზროვნება, მოკლებული გულს და ემოციას არის ხოლმე ძალიან, შეიძლება ყალბი ან რაღაც პათეტიკაში გადავიდეს ან მართლაც ჭკუის სწავლებაში და ზოგჯერ ის არის აქ საზღვრის დაცვა ძნელი, რომ გაქვს კი უფლება ვინმე ჭკუას სწავლო, მე მგონი არა. და ვიცი მე ჩემ თავს ამის უფლება. არა, თვითონ თუ მოვიდა ადამიანი და თხოვნას ითხოვს დახმარებას, მაგ პროცესში საკუთარი გამოცდილებიდან თუ დავეხმარებით, თორემ ისე რომ იქეთ გავეკიდოთ და მოდი დაგეხმარო, ეს არ მუშაობს. ხო, რა თქმა უნდა, ეს თუ მამათ და დედათ გადაეკეცი, აი ჰიპერბოლური გადამრჩენლის როლში უკვე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგას გაურბის ადამიანი, ხო, გარდაცვალების ასაკიდან იწყებს გაქცევას, აი ამ რაღაც კონტროლიდან და გონია რომ თავისუფლება არის ის, რომ თვითონ მარტო აკეთოს. აი თქვენ ხართ ხელმძღვანელი სახლი ასაკის გარეშე. კი, ცენტრი. რა ცენტრია ეს და რა ეს დავაფუძნეთ, არც ისე დიდი ხანია, მეხუთე თვეა დაახლოებით, ეს არის სახლი ასაკის გარეშე, მე და ჩემმა პარტნიორმა, სადაც არაქიმიურ ნივთიერებებზე დამოკიდებულებაზე ვმუშაობ. რამე თუ კონსულტაციებს უწევ ადამიანებს, ყველა ადამიანს, უბრალოდ თანამშრომლობთ მეორე ცენტრთან, გამოსავალთან, სადაც ქიმიურ ნივთიერებებზე და აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულ ადამიანებს იქ ვამისამართებ. ჩვენთან მუშაობთ ემოციებზე დამოკიდებულება, აზრებზე დამოკიდებულება, სხვა ადამიანის ტოქსიკური ურთიერთობები, შფოთი, განგაში და ასე შემდეგ. კი, აზრებზე დამოკიდებულება. და ემოციებზე, აი მაგალითად სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ
უფასოდ თქვათ დაავადებების ჩამონათვალში სიყვარულით შეტანილია, როგორც ეფთია, ეს არსებობს სიყვარულის აბსოლუტურად ავადმყოფური ფორმა. F63 და 9 არის მაგრამ კოდი. ავადმყოფური, მათ შორის ადიქტური სიყვარულიც არის ერთ-ერთი. კი, ადამიანს ქალბატონ მარინა არ ესმის ზოგადად სიყვარული რა არის? იმიტომ რომ სიყვარულს ხო, სიყვარულს აღიქვამენ როგორც რაღაცის კომპენსაციას. სიყვარული არის მდგომარეობა, ჩემი აღქმით, არის მდგომარეობა, არის ღმერთი, არის აბსოლუტი და ეს უბრალოდ არ განიკითხება, ხო, ეს მდგომარეობა არის და აი ეს უკვე მატერიალურ სამყაროს თამაშებში, აი სიყვარულს რასაც ვეძახით, ეს არის ალბათ რაღაცა ანგარებითი, ურთიერთობითი რაღაცა ფორმა. ხოშო ეს არსებობს ეს ინდიკატორი, აი ჩემთვის ახლა მე სხვაზე ვერ ვიტყვი, მე თუ ეს მოვლენა ან ეს ადამიანი ჩემგან დამოუკიდებლადაც მიყვარს, ანუ ჩემთვის კი არ მინდა, ჩემთვის კი არ მიყვარს, აი ჩემთვის თუ იქნება მაშინ მიყვარს, აი ეს არის ალბათ სიყვარული, როდესაც გაცემა შეგიძლია და როდესაც კიდევ აი ის იმ ადამიანისთვის მუდმივად კარგი გინდა მიიღება ისეთი როგორიც ის არის, ეს ხო საერთოდ ეს არის უპირობობა, ეს შეუძლია ღმერთს და ადამიანის ამით ამაშიც უნდა მიემსგავსოს, როგორც კრეატიულობაში სხვათაშორის, იმიტომ რომ თანაშემოქმედება და ეს არის ჩვენი ამოცანა ადამიანის, რომ მანდ მივიდეთ ეს გზაც, აი რა ვიცი, ძალიან ბევრი ფაქტორია ესეთი ჩამალული, ჩაკეცილი, რომელიც შეიძლება რომ გაიხსნას ესეთი საუბრებით. და ტექნიკურად რამდენი ადამიანი ზის ერთად, რა ასაკის, რა სქესის, რა ბრად ისინი. ჩვენთან ცენტრში? დიახ, ჩვენთან ცენტრში. ჩვენთან ცენტრში ვმუშაობთ ინდივიდუალურადაც. მე და ჩემი პარტნიორი ჯაბა ყრუაშვილი ესეთი სქემა გვაქვს, ანუ ცოტა არასტანდარტული, ანუ ორნი ვმუშაობთ ერთზე. გარკვეულ ხიცს ვაგებთ კლიენტთან, რომ ის მან თავი არ იგრძნოს, ასე ვთქვათ, უმცირესობაში და გაურკვევლობაში, ამიტომ ჩვენ თანაბრები ვართ და უბრალოდ საუბრების მექანიზმით პაციენტიც არ არის. პაციენტსაც არ ვეძახით. საუბარი ეს და პატარ-პატარა დავალებები, რომლებიც მუშაობს ემოციებზე, შეგრძნებებზე, სხვადასხვა რეკომენდაციების, თუ გაითვალისწინა ადამიანმა ეს ყველაფერი, მაგ შემთხვევაში ვაძლევთ გარანტიას, რომ 100%-იც იქნება ეს გარანტია, რომ ის მოიპოვეს ბედნიერებას და სიმშვიდეს. ხოლო ქიმიურ ნივთიერებებზე და აზრტულ თამაშებზე, როგორც მოგახსენეთ, პარტნიორობთ ცენტრ გამოსავალთან და იქეთ ვამისამართებ. და თქვენთან როგორც დღის სტაციონარია, ალბათ არის ისე სტაციონარი, ხო, ჩვენთან არის დღის ცენტრი, არის ამბულატორიული ცენტრი, არის სადაც მოდის ადამიანი გარკვეული მომსახურება. სხვადასხვა პაკეტი გვაქვს მომსახურების, ეს არის კვირაში 2 დღე შეუძლია ადამიანმა იაროს, შეუძლია 3 დღე იაროს, შეუძლია ჯგუფურ თერაპიას დაესწროს, რაზეც რეკომენდაციას ვაძლევთ, იმიტომ რომ ჯგუფური თერაპია ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგ შედეგს იძლევა. ლიტერატურაზე მუშაობა შესაბამისად და აუდიო ინფორმაციებზე, ბგერითი თერაპია გვაქვს შემოტანილი, ავსტრალიური ინსტრუმენტი არის დიჯერედუ ესეთი სახელწოდებით, ბგერითი თერაპიასაც ეს არის, აი თვითონ როგორც თერაპევტი იძახის, მე ჩემს ეს ყველაფერი ჩემ თავზე მაქვს გამოცდილი და ანუ ჩვენში ენერგია, რომელიც არის შიგნით გარკვეული, ეს მარტივად გასაგები რო იყოს, ეს კვანძები სადაც წარმოიქმნება, ეს იმდენად ისეთი თერაპიული ბგერას გამოცემს, რომ ამუშავებს სამ წერტილს, ანუ თავის მიდამოში, გულმკერდის მიდამოში და ფეხის წერტილებზე. და ანუ ეს ვიბრაციული ხმა უკვე ამ კვანძებს ერთგვარ გახსნას უხერხებს. ზამიშო, რამდენად არის არტი ენერგოთერაპიას შრომითი ან ხელოვნებითი თერაპიის? არა გვაქვს, ჯერჯერობით არა გვაქვს, მაგრამ ფართოვდებით და აუცილებლად ნელ-ნელა უფრო და უფრო შემოვიტანთ ყველაფერს, რითიცაც შეიძლება ადამიანს დავეხმაროთ. ამჯერად ჯერჯერობით ორნი ხართ, როგორც სწორად გავიგე. და მუშაობთ არა ქიმიურ დამოკიდებულებაზე. არა ქიმიურ დამოკიდებულებაზე. რამე თუ
შეიძლება დაუშვათ ძალიან ისეთი გამონაკლისები, როდესაც ანუ გარკვეული მიზეზების გამო, როდესაც მუშაობთ, მაგრამ ძირითად შემთხვევაში გამოსავალი იმისთვის არის კარგი, რომ იგივე აპრობირებულია ეს ჯგუფური თერაპიები, სტაციონარიც აქვს, ამბულატორიას და შესაბამისად უფრო კარგ დახმარებას რაღაცაც აქვთ მათ. კი, სტაციონარული ცენტრიც აქვს და ამბულატორიული ცენტრი, სადაც უფრო მეტ დახმარებას ღებულობს დამოკიდებული ადამიანი ცხადია. არც თამაშზე დამოკიდებულება არ არის თქვენი პროფილი. არა, ჩვენი პროფილი არის ზოგადად დამოკიდებულება, როგორც დაავადება. დიდი სათაურით. დიდი სათაურით. მაგრამ უშუალოდ აი უფრო ხშირად მოდის ადამიანი აი სასიყვარულო რაღაცა ისტორიებით, ანუ დაშორებებით, ტოქსიკური ურთიერთობებით, საკუთარი თავი დაუკარგე, ხშირად არის ხოლმე მომართვიანობა, ვერ პოულობ, ანუ პროფესიას ვერ ვირჩევ, ძალადობის მსხვერპლი ვარ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და სახლი ასაკის გარეშე რას გულისხმობ? ეს ჩემი შერჩეული სახელი არის, იმიტომ რომ ადამიანს არ ვაფასებთ საერთოდ ასაკით, ანუ განუსაზღვრელია, მე თვითონ ესე უდგები ადამიანს. და სახლი იმიტომ რომ უსაფრთხო გარემო შეუქმნათ და ესე ხუმრობით თუ ნახევარხუმრობით თუ სერიოზულად ვეუბნებით ხოლმე რომ თუგნებავთ ხალაცას დაგახვედრებთ და სახლის ჩუსტებს. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თვითონ იყოს უსაფრთხო გარემოში და მოშვებული. და თუ ეს შესაძლებელია, თქვენ თვითონ რამდენი ხანი მოუნდით იმას, რომ აი დღეს აქ მოსულიყავით? უიმე, მთელი ცხოვრება ხალ ნუ ამ პროცესში ხართ. მე ასე რომ მეკითხებიან ხოლმე, აი როდის დაიწყო შენი ტრანსფორმაცია? მე ვეუბნები რომ 5 წლის ასაკში, რამე თუ საკმაოდ რთული ოპერაცია გადავიტანე 5 წლის ასაკში და გამონათება მოვიდა და იმის მერე სუ ადამიანი მაინტერესებს და მე იურისპრუდენციას ვეზიარე, იქ უკვე კრიმინალისტიკის ჭრილში და ზოგადად ადამიანი საქციელი მაინტერესებს და ქცევა მაინტერესებს და რატო ჩადის ადამიანი ამა თუ იმ დანაშაულს რა იძულებს. ნუ ხშირ შემთხვევაში მსხვერპლია და სერვის პოზიციიდან. ამ კიდევ შესაძლოა არაცნობიერი დანაშაულის განცდა, რომელიც ბავშვობაში ჩაუტვირთეს და ხდება ეს პრობლემები, ნამდვილად წინაპირობა დანაშაულის. მე წარმატებებს გისურვებ, ჩვენი დრო მოიწურა. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთან მოხვედრილი ადამიანი კარგად იგრძნობს თავს, იმიტომ რომ ის ძალიან კარგად ვიგრძენი მე თავი თქვენთან საუბარში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი პატივი. ეს ემოციური ისეთი ველი შექმენი, ძალიან სასიამოვნო და უსაფრთხო, რაც მნიშვნელოვანია და იმედია, რომ ჩვენი თანამშრომლობა კვლავ გაგრძელდება და კიდევ მოგზაუდებით, როცა გაფართოვდებით ან აუცილებლად. დიდი სიამოვნები, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ და მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო დამოკიდებულების სპეციალისტი, ადიქტოლოგი ლევან მათითაშვილი. კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრაზე.